თურქეთის ქალაქ ანტალიაში გამართულ საერთაშორისო ტურნირზე წყნეთში მდებარე ბაქსუდის საფეხბურთო სკოლის მოსწავლეებმა ჩემპიონის ტიტული მოიპოვეს. 2001-2002 წლებში დაბადებული ფეხბურთელები დაკომპლექტებულმა გუნდმა ყველა შეხვედრა დამაჯერებლად ჩაატარა. გათამაშებაში სულ 6 გუნდი მონაწილეობდა. ბაქსუდის ფეხბურთელები უახლოეს პერიოდში კიდევ რამდენიმე საერთაშორისო ტურნირში მიიღებენ მონაწილეობას. ჩვენი ნორჩი მოსწავლეები უკვე რამდენიმე ქვეყანაში გაემგზავრნენ რამდენიმე საერთაშორისო ჩემპიონატში მონაწილეობის მისაღებად, კერძოდ დიდ ბრიტანეთში გაზაფხულზე და სულ ახლა ახაც დაბრუნდნენ ისინი თურქეთში. ორივე საერთაშორისო ჩემპიონატში მათ მოიპოვეს გამარჯვება. უფრო მნიშვნელოვანია ამათვის საფეხბურთო ფესტივალები ვიდრე ტურნირები და ასევე იგეგმება აგვისტოში გამგზავრება ბულგარეთში და კიდევ ალბათ ბარსელონაში.